საქართველოს გააკეთა აბსოლუტურად გაუაზრებელი არადეკვატური ქმედება, დაიწყო ცხინვალის დაბომბვა. ქართულმა მხარემ დაიწყო საომარი მოქმედება. Мне არ მგონა და ვერ არ მგონია და ვერ ვიჯერებ, რომ რუსეთის სტრატეგია არის მეზობელი ქვეყნების ტერიტორიების დაპყრობა და ოკუპაცია. Мне ამის არ ამჯერა. სახელმწიფო ტერი შეიძლება იყოს სახელმწიფო. თავისად იმდა აბსურდულია კითხვა, რომ მაზე Путини, Путини, Аравина, Путини, Мари, Адамиан. Როგორც ვიცი და ჩვენი ანალიზის მიხედვით, რუსეთს არ აქვს ამ ორი დეფაქტო ტერიტორიის, დეფაქტო მთავრობების ანექსიის განზრახვა. დავობეთ ჩვენი მოსახლეობა, რისი უფლება არც ერთ პრეზიდენტს არ გააჩნია. არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. ზოგს დაიჭერენ, ზოგს დაჭიან და ზაეგარი ოკუპაცია, ვაშე რა გონია? ოკუპაცია რო კარგია? Тура. Коэн скидывает, коэн сайт.